განათლების დანერგვა პრიორიტეტია განათლების და მეცნიერების სამინისტროსათვის. ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები არის გადადგმული და მნიშვნელოვანი შედეგებსაც მივახციეთ. 198 სკოლა არის ერთ-ერთი ამისი ძალიან თვალსაჩინო მაგალითი. ამ სკოლის მოსწავლეები შესაბამისად კარგ გარემოში იმყოფებიან, სწავლა სათანადო პირობებში მიმდინარეობს, თუმცა განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ამ მხრივ მუშაობას აუცილებლად გააგრძელებს და სკოლას ექნება კეთილმოწყობილი სკვერი, ამ მხრივ დაგეგმილი არის სამუშაოები და ასევე გაგრძელდება მუშაობა პირობების ადაპტაციაზე. სკოლა უნდა იყოს სრულად მომზადებული და უნდა ჰქონდეს სათანადოდ ადაპტირებული ფიზიკური გარემო იმისათვის, რომ ბავშვებმა შესძლონ სრულყოფილი ცოდნის მიღება და იმყოფებოდნენ სათანადო გარემოში. ქალაქ თბილისის 198 საჯარო სკოლა ემსახურება 174 სპეციალურ საგანთულო საჭიროების მქონე მოსწავლეს. წელს წინას ახალწლმზადება სკოლაში. ბავშვები ძალიან ოპტიმისტურად, ხალისიანად შეეგებნენ განათლების და მეცნიერების სამინისტროს საჩუქრებს. იყო ძალიან ხალისიანი და ძალიან პოზიტიური გარემო. დიდი მადლობა განათლების და მეცნიერების სამინისტროს. 2016 წელს სკოლას აქვს ძალიან დიდი გეგმები. ისევ გაგრძელდება მუშაობა ინდივიდუალური გეგმებით, ისევ ამუშავდება ალტერნატიული კურიკულუმი და მოწესრიგდება, უფრო ადაპტირდება ფიზიკური გარემო, რა ძალიან მნიშვნელოვანია ამ კატეგორიის კონე მოსწავლეებისათვის. პირველ რიგში ძალიან მადლობელი ვარ იმ ხრივ, რომ ჩემი შვილი არის ამ სკოლის მოსწავლე. მინდა აღვნიშნო, რომ მთელი პედაგოგები, აბსოლუტურად მთლიანი კოლექტივი, რა თქმა უნდა, ნუ თეონას თაოსნობით, აი აბსოლუტურად მობილიზებულები არიან აი ამ ბავშვების მუშაობაზე და რა თქმა უნდა ორიენტირებულები არიან შედეგებზე. აი როგორც მშობელი, როგორც საკუთარ სახლში წყნარად ხარ და წყნარად გყავს ბავშვი მებარებული, აი ესე რომ მომდივარ და დილი 9 საათზე ვაბარებ ბავშვს, ისეთი სიმშვიდე გვაქვს ჩვენ ამ ბავშვების მიმართ, რომ ყველაფერი უტარდებათ იმ საჭიროების მიხედვით, რაც ბავშვს ინდივიდუალურად ჭირდება. მე ინდივიდუალური პროგრამები ეწერება და ყოველთვის მშობელთან ერთად მიმდინარეობს ინდივიდუალური საგანმანათლებლო საჭიროების პროგრამის შემდეგ განხორციელება მუდმივად მასწავლებელთან კავშირში მშობლისა და მასწავლებლის, ანუ ითვალისწინებენ სახლის მდგომარეობას, ოჯახში მის უნარებს და შემდეგ უკვე ახორციელებენ სკოლაში.